გვინდოდა შეგვექნა ისეთი პლატფორმა, რომელიც რეალურად განსხვავებული და ინოვაციური იქნებოდა საქართველოს ელექტრონულ კომერციაში. ამისათვის შევისწავლით სოფლიურში არსებული ბევრი წარმატებული მაგალითი და ამ ცოდნის ბაზაზე შექმნით ტექნიკის სრულყოფილი ქართული ონლაინ კატალოგი ONOFG. ONOFG-ზე მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს მისასრულებელი ნივთები Liberty Bank-ის დაცული საგადახდო სისტემით, ან ადგილზე გამოიძახოს კურიერი და პოსტერმინალის საშუალებით მოახდინოს ნივთების შეძენა. სულ ცოტა ხნის წინ გააუშვით Liberty Bank-ის ონლაინ განმადების სერვისი. ONOFG-ზე შოპინგს ბევრად უფრო კომფორტულ ხელმისაწვდომს ხდის და რაც მთავარია, მომხმარებელს აქვს საშუალება სხვადასხვა მაღაზიებიდან მოახდინოს ერთი განვადებით ნებისმიერი პროდუქტის და რაოდენობის შეძენა. ONOFG-ის კონცეფცია ტექნიკის მაღაზიებისთვის თავიდანვე საინტერესო აღმოჩნდა, სწრაფადვე გაიაზრეს მერჩანტებმა პლატფორმის შესაძლებლობები. დღეს მერჩანტების უმრავლესობის შეთავაზებები უკვე განთავსებულია ONOFG-ზე და მათი რიცხვი მუდმივად იზრდება. ONOFG აკავშირებს ტექნიკით დაინტერესებულ მომხმარებელს საქართველოში არსებულ ტექნიკის მაღაზიებთან. დღეს უკვე ძალიან ბევრ მომხმარებელს ემსახურებით და ყველა მათგან შეუძლია ისარგებლოს უფასო მიტანი სერვისი მთელი საქართველოს მასშტაბით. ყველა ჩვენს პარტნიორ ტექნიკის მაღაზია სისტემატურად უწევთ მარკეტინგს და საინფორმაციო მხარდაჭერას. თანამედროვე საკომუნიკაციო არხებს, როგორც არის Facebook, Instagram და ბლოგი, ყოველდღურად ვანთავსებთ მათ შეთავაზებებს და მიგვაქვს ეს მომხმარებლამდე. ONOFG-ზე შემოსულ მომხმარებელს საშუალება აქვს გაიცნოს ბლოგს, სადაც ტექნოლოგიური სიახლეები და პრაქტიკული რჩევები ყოველდღურად იდება. ბლოგის კონცეფცია მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარე გაჩნდა და ემსახურება იდეას, რომ ერთი სივრციდან მივიღოთ პრაქტიკული რჩევები და შემდეგ შევიძინოთ პროდუქტი. ბლოგს უკვე 5000-მდე ერთგული მკითხველი ყავს და აქ ყველა თაობის ადამიანს შეუძლია იპოვოს მისთვის საინტერესო თემა. ONOFG-ს სხვა პლატფორმებთან შედარებით მრავალი უპირატესობა აქვს. ONOFG-ზე შეგიძლია შეიძინოს სასრული ტექნიკა, ასევე შეგიძლია გამოიყენო სხვადასხვა პროდუქტების ერთმანეთთან შესადარებლად და მათი დეტალური მახასიათებლების გასაცნობად. ONOFG-ზე განთავსებული 100,000-ზე მეტი პროდუქტი, რომელთა მოძებნა შესაძლებელია უნიკალური საძიებო სისტემით ან ნებისმიერ კატეგორიაზე გაწერილი ფილტრებით. ჩვენს კატალოგს ყოველდღურად ემატება მსოფლიო ბაზარზე გამოსული ახალი პროდუქცია. ONOFG არის უნიკალური საშუალება მცირე მერჩანტებისთვის გაყიდვების გასაცდელად, სადაც მათ აქვთ გამოყოფილი პირადი სივრცე და დამოუკიდებლად შეუძლიათ აკონტროლონ თავიანთი შეკვეთები და პროდუქტზე გაწერილი ნებისმიერი ინფორმაცია.